მოგესალმებით. მოგესალმებით. უვიზო მიმოსვლის საკითხთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რომელიც კვლავ გააქტიურებულია 11 ივნისს ვიცით, რომ საქართველოს მხარესა და ევროკომისიას შორის პირველი დიალოგი შედგება. რას ელოდებით თქვენ? ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ იანვარში იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული. ნახეთ, ეს თავად წესებით გათვალისწინებული მექანიზმი არის, როდესაც ხდება, როდესაც ვალდებულება არის, რომ ჩატარდეს ასეთი ტექნიკური დონის შეხვედრა, შესაბამისად საგარეო საქმეთა სამინისტრომ დააკომპლექტა ჯგუფი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას, კიდევ ერთხელ ეს ტექნიკური ხასიათის შეხვედრა არის და არა პოლიტიკური ხასიათის. ამავე დროს ჩვენ ვიცით წინა პირობები, რაზეც იყო საუბარი. საუბარი იყო იმაზე, რომ საქართველო მიერთებოდა ევროკავშირის მიერ დაწესებულ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ მათ შორის და ამაზე ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ჩვენი ქვეყანა დავანგრიოთ და ომის საფრთხის წინაშე დავაყენოთ. მეორე იყო მოთხოვნა, რომ საქართველომ უარი თქვას, რომ მოთხოვნაზე, რომ უცხოელებმა გამჭვირვალედ დახარჯონ ფული და სურს ევროკავშირს, რომ კვლავ ფარულად ხდებოდეს დაფინანსება საქართველოში პოლიტიკური დღის წესრიგისა, როგორც ეს აქამდე ხდებოდა ბრიუსელის მხრიდან, რაზეც ჩვენ ვთქვით, რომ ეს შეუძლებელია გამომდინარე ჩვენი სუვერენიტეტის პატივისცემიდან. ასე რომ კიდევ ერთხელ ის სამწუხაროა ის, რომ ვიზა ლიბერალიზაციას აქვს თავისი პროცედურები, თავისი წინაპირობები, სამწუხაროდ ჩვენ რაც ვიხილეთ, არის ის, რომ ნაცვლად ვიზა ლიბერალიზაციისთვის მნიშვნელოვანი კრიტერიუმებისა მოხდა პოლიტიკური წინაპირობების გამოგონება და წამოყენება საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც პირდაპირ არღვევს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, რომ თავად განსაზღვროს საკუთარი სახელმწიფოს დღის წესრიგი, ასე რომ როგორც იტყვიან, სუვერენიტეტი მარწყუზე არ იცვლება. მინდა გკითხოთ, მორიგი რეზოლუცია განიხილება შემდეგ კვირაში ევროსაბჭოში და ევროპარლამენტში. ერთ-ერთი ავტორი არის რასა იურნევიჩიენე, საუბარი შეეხება საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების ფუნქციონირებას. ჩვენ არაერთი რეზოლუცია გვინახავს, რა ფასი აქვს თქვენთვის მორიგ რეზოლუციას? არაფერი, ეს არის მხოლოდ საინფორმაციო ხმაური შესაქმნელად. ჩვენ გვყავს ამ ქვეყნის განვითარების მტრები ევროპაში სამწუხაროდ, რომელსაც პირდაპირ სურთ დააზიანონ ჩვენი ქვეყანა. ასე რომ ეს მტრული პოლიტიკა უნდა შეწყვიტოს უკვე ეს ყოვლისა ბრიუსელმა, ეს მის ხელში არის, რომ საქართველოს წინააღმდეგ მტრული პოლიტიკა შეწყვიტოს. შეუძლებელია კანდიდატ ქვეყნის წინააღმდეგ, ჩვენ რასაც ვაკვირდებით, როცა ბრიუსელი კანდიდატი ქვეყნის წინააღმდეგ ახორციელებს მტრულ ნაბიჯებს, ეს არ ჯდება არანაირ ვალდებულებებში, რომელიც თავის მხრივ აქვს აღებული ბრიუსელს ქართული ხალხის წინაშე, იმით, რომ ჩვენ გვაქვს ასოცირების შეთანხმება. ამიტომ მტრული პოლიტიკის გატარება ასოცირების შეთანხმების პირობებში არის თავად ასოცირების შეთანხმების დარღვევა და საქართველოს როგორც კანდიდატი ქვეყნის სტატუსის უპატივცემულობა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს მტრული პოლიტიკა ქართული ხალხის წინააღმდეგ შეწყდეს. ოპოზიციაზე გკითხავთ, ხედავთ თქვენ როგორ დაპირისპირება არის ოპოზიციაში, ყოველდღე ერთგვარ სტატუსებს უძღვიან და ახალ დეტალებს ახმოვანებენ საკუთარ პოლიტიკურ საქმიანობაზე შიდა ნაწილში რაც ხდებოდა. რას ხედავთ თქვენ, რა იკვეთება, რისი ანარევი არის, რაზეც ისინი საუბრობენ, რომ ერთმანეთს ღალატში ადანაშაულებენ ერთმანეთს ჭაობში და ასე შემდეგ, რომ არის. რას გაჩვენებთ თქვენ ოპოზიციაში რაც ხდება? როდესაც საქმე ისე რომ ჩვენ საქმე გვაქვს ანტიკონსტიტუციურ პარტიებთან. თავისი არსით და სწორედ ამიტომაც მივმართეთ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს ამის დასადგენად, როდესაც პარტიები ამოვარდნილი არიან კონსტიტუციური პრინციპებიდან, არიან არასისტემური, გადაქცეული არიან არასისტემურ ჯგუფებად, რა თქმა უნდა, იქ უკვე ყველაფერი ამგვარი ხდება. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო სასამართლოში ამ პროცესის წარმოება, რომ ყველაფერი მოიქცეს იმ სამართლებრივ პოლიტიკურ სივრცეში, რომელიც დადგენილია ჩვენი კონსტიტუციით. ასე რომ ეს აურზაური სულ იქნება მანამ, სანამ ჩვენ შევეგუებით, რომ საქართველოში არსებობს ანტიკონსტიტუციის მტერი პარტიები. აი ამ წითლიძე მაგალითად ნიკა გვარამიას ღალატში ადანაშაულებს, თამარ ჩემბველიშვილი მიხეილ სააკაშვილს ამბობს, რომ ის არის პოლიტიკური ნარიმანი. აი ეს რას ემსახურება მათი მხრიდან? მთავარი, ვისაც ეს ხალხი ღალატობს ყველა უწყებრივ ამ ეგრეთ წოდებული ალიანსის წევრები, ეს არის საქართველო. როდესაც უღალატებ შენ სამშობლოს, იქ ეხლა უკვე ერთმანეთის ღალატი თუ ერთმანეთთან ჩხუბი და დავიდარება, ეს არის მეჩვიდმეტე ხარისხოვანი. მთავარი პრობლემა ამ ნაცმოძრაობის ალიანსს აქვს ის, რომ ისინი ღალატობენ საკუთარ ქვეყანას. და თვითონ რას ვერ იყოფენ? ქვეყანას თქვენ ამბობთ, რომ ღალატობენ, მაგრამ თავად ასე არ ფიქრობენ, მაგრამ აი თვითონ რა დღეს ერთადერთი მე მგონი მარტივად ჩანს ეს ყველაფერი, ისინი არ იბრძვიან ქართველი ხალხის სიმპათიის და ხმების მოსაპოვებლად, ისინი იბრძვიან უცხოელების სიმპათიის, ხმების და ფულის მოსაპოვებლად. ეს ქვეყანა პატარა არის და ყველა არც ერთი ამბავი არ იმალება. და ძალიან კარგად ვიცით სხვადასხვა შეხვედრებზე, საელჩოებში და უცხოელებთან შეხვედრაზე როგორ იხვეწებიან რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, რომ მიიღონ სხვადასხვა დაფინანსება სხვადასხვა ქვეყნიდან. ასე რომ ეს არის ბრძოლა უცხოური დაფინანსებისთვის. მათ პირდაპირ ლანგრით სთავაზობენ საქართველოს და ესეც ვიცით რა პირობებს აძლევენ, რომ თუ მოვლენ ხელისუფლებაში, რას დაუთმობენ რომელ ქვეყანას და რომელ ჯგუფს. ასე რომ ეს არის ჩვეულებრივად ქვეყნის გაყიდვა პირდაპირ ეთერში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით. ყოველ ამ ქვეყნის დროშის აფრიალებას თავისი ფასი აქვს. რას ანაზღაურება, ყოველი უცხოელი პოლიტიკოსის ბანერის დაჭერებას თავის ანაზღაურებას იღებენ ამაში და ყოველი ქვეყნის სხვა უცხო ქვეყნის დიდებაში და მის ხელისუფლების დიდებაში იღებენ თავის ანაზღაურებას. ასე რომ ეს არის ბრძოლა უცხოური ფულისთვის და ამიტომაც თავის მხრივ ვინაიდან პრობლემები არის ეხლა შექმნილი იმ უცხო ქვეყნებისთვის, რომელსაც საქართველოში შეჩვეული იყვნენ საქართველოში ფარულად ხარჯავდნენ ფულს პოლიტიკაში, დღეს ეს შესაძლებლობები შეზღუდული აქვთ, როგორც საკანონმდებლო, ისე მათ შორის უსაფრთხოების სამსახურის მოქმედების შედეგად, ამიტომაც არის, ასე ვთქვათ, გაერთიანებული ფრონტი საქართველოს წინააღმდეგ ერთის მხრივ ევროკავშირის მხრიდან მუქარა, რომ ეს კანონები შეიცვალონ, რაც შეიცვალოს, რათა მათ ქონდეთ შესაძლებლობა კვლავ ფარულად აფინანსონ პოლიტიკა და მეორე მხრივ ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესები. სხვა შორის ერთ რამეს გავამახვილებ ყურადღებას, მე მგონი ყურადღება არ მიგიქცევიათ. ბოლო პერიოდში თქვენ ნახეთ დაკავებები კონტრრაზვედვითი საქმიანობის შედეგად უცხო ქვეყნის სასარგებლოდ მომუშავე ადამიანების, მათ შორის ითქვა, რომ იყო ევროპული ქვეყანაც და თქვენ ნახეთ, რომ ამ ადამიანებს სქემა, რომლითაც მუშაობდნენ მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით. და ნახეთ, რომ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ქონდათ რეგისტრირებული ამ ადამიანებს. ჩვენ გადავამოწმეთ და ამ ორგანიზაციიდან არც ერთი, ამ NGO-დან, აი ბოლო დაკავებები იყო, ქონდათ მათ კონკრეტული NGO-ები და ამ NGO-ებიდან, რაც ვნახეთ, არც რამდენადაც ვიცი, არც ერთი არ არის რეგისტრირებული გამჭვირვალობის რეესტრში და თავის თანხებს არ ასაჯაროებდა. სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ, რომ NGO სისტემა მათ შორის გამოიყენება საქართველოს წინააღმდეგ პირდაპირ მტრული საქმიანობისთვის და ეს დაფინანსების სქემები. ასე რომ ესეც კარგი მაგალითია, რომ კონკრეტული ადამიანები, ვინც ბრალდებული არიან საქართველოს წინააღმდეგ ჯაშუშობაში, იყენებდნენ NGO-ებს, რამდენიმე NGO ქონდათ რეგისტრირებული NGO-ებს იმისთვის, რომ დაფინანსების ლეგალიზება მოეხდინათ, ასე ვთქვათ, ვითომ იყო ამა თუ იმ პროექტის დაფინანსება და სინამდვილეში ეს იყო საქართველოს წინააღმდეგ მტრული საქმიანობის დაფინანსება. და ის რომ ამ NGO-ებიდან არც ერთი არ არის რეგისტრირებული არც ფარაში, არც გამჭვირვალობის რეესტრში, აჩვენებს კიდევაც რა ტიპის NGO-ები არიან წინააღმდეგი გამჭვირვალობის. სწორედ აი აქ ჯაშუშური NGO-ები პირდაპირ მალავდნენ თავ, ესენი იყვნენ, ვინც უარს ამბობდნენ რეგისტრაციაზე ფარაში და გამჭვირვალობის რეესტრში და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს თუ რამდენად სწორი იყო გადაწყვეტილება, რომ მომხდარიყო NGO სექტორის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. მძიმე ბრალდება, რასაც თქვენ ბრძანეთ ახლა, რომ NGO სექტორში მიდიოდა დაფინანსება იმისთვის, რომ ქვეყნის წინააღმდეგ ემოქმედებინა. მსგავსი პათოსს არ აჭრობდით, ითქვამთ თქვენ, მაგრამ ეს ბრალდება უფრო მძიმეა. ეს ბრალდება არის ფაქტია. ერთი არის, რომ აი ეს ბოლო უკვე, ასე ვთქვათ, ოფიციალური ბრალი არის დაზვერვით ჯაშუშური საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება NGO-ების ხელმძღვანელებს და გამოყენებული იყო მათ შორის NGO-ები სწორედ ამ ჯაშუშური საქმიანობისთვის, ეს ერთი და რაც ამ სისხლის სამართლის საქმით დასტურდება, თუმცა საჯაროდ რა არ ვიცით, რომ ევროკავშირი აფინანსებდა მაგალითად დროას, მის პოლიტიკურ საქმიანობას, რომ ევროკავშირი აფინანსებდა ვებგვერდს მონა ჯის შექმნას. ამ ფაშისტური გვერდი შეიქმნა ევროკავშირის მოქალაქეების ფულით. ევროკავშირი, რომელიც ფაშიზმის დავარცხების და ნაციზმის დავარცხების ნანგრევებზე, ასე ვთქვათ, ნაციზმის ნანგრევებზე წარმოიშვა როგორც მშვიდობის პროექტი, აღმოჩნდა, რომ მისი ფული საქართველოში იხარჯებოდა ფაშისტური ვებგვერდის შესაქმნელად და მის გასავრცელებლად. ასე რომ ეს არ და მათ შორის ხედავდით, რომ ძალადობა ფინანსდებოდა ევროპული ბიუჯეტით და ასე შემდეგ, რა და რა ვიცი, ეს თუ არ არის მტრული საქმიანობა საქართველოს წინააღმდეგ, რომ მოლოტოვის კოქტეილის კამპანია აფინანსო, ფაშისტური ვებგვერდები აფინანსო, ნუ რა ვიცი, მაშინ ახლა ვიღაცას მტრობა და მოყრობა ვერ გაურჩევია ერთმანეთისგან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოამზადა მეორე რიგი მასშტაბური საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი. საქმე ეხება მიგრაციის პროცესების მართვის ეფექტიანი მექანიზმის გაუმჯობესებას. საუბარი შეეხება მათ შორის სტუდენტებთან, უცხოელ სტუდენტებს, რომლებსაც აქამდე არ ქონდათ ვალდებულება ქართული ენის შესწავლის სერტიფიკატის. ჩვენ ამ მიმართულებით ვნახეთ არაერთი გადადგმული ნაბიჯი მიგრაციის, უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლის, რაზე მიუთითებს ეს ცვლილებები თქვენთვის? უპირველეს ყოვლისა, მიგრაციის მართვა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა დღევანდელ სამყაროში. ჩვენ ვნახეთ, სადამდე მიყავს მდგომარეობა მიშვებულ, როდესაც მიგრაციის პროცესი არის მიშვებული და ეს ვნახეთ ჩვენ ევროკავშირის მაგალითზე, თუ რა პრობლემების გამოწვევების, რისკების წინაშე დადგა მთლიანად ევროკავშირი, იმიტომ რომ ბრიუსელმა, ასე ვთქვათ, ბრიუსელი თავქარიანად მოექცა მიგრაციის პროცესების მართვის მნიშვნელობას. და ეხლა ცდილობენ ამის გამოსწორებას სხვადასხვა ქვეყნების დონეზე თუ თავად ევროკავშირის დონეზე, საუბარია გამკაცრებაზე. რა თქმა უნდა, ამის ფონზე, როდესაც ევროკავშირში მიგრაციის მიმართ დამოკიდებულება შეიძლება გამკაცდეს, თავის მხრივ არის მოსალოდნელი, რომ შეიძლება გარკვეულმა ნაკადებმა საქართველოსკენ გადმოინაცვლოს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთის მხრივ არსებული გამოწვევები აღმოფხვრათ კანონმდებლობით და მეორეს მხრივ მომზადებული შევხდეთ საკანონმდებლო ჩარჩოს კუთხით შესაძლო სხვადასხვა მიგრაციულ პროცესებს. ამიტომ ეს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ჩვენი ხელისუფლების. მინდა გკითხოთ ბოლო შეკითხვა სამართლისა და პოლიტიკის ძლიერი ზრდის დასახით საქართველოს ხელისუფლება გლობალურად 26 ადგილს იკავებს და ევროპის საუკეთესო 20-ულშია. კვლევას აქვეყნებს ჩენდლერის ინსტიტუტი. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი აღიარება ესეთი ავტორიტეტი? მნიშვნელოვანია, იმიტომ ყოველ ჯერზე ხდება მხილება იმ ელჩების და იმ უცხოური ქვეყნების ხელისუფლებების, რომლებიც საქართველოს წინააღმდეგ დეзинფორმაციას აწარმოებენ. ასე რომ ეს პირდაპირ მხილება არის ბრიუსელის და სხვადასხვა დედაქალაქის დეзинფორმაციისა საქართველოს წინააღმდეგ, როდესაც საქმე მიდგება ობიექტურ ფაქტებზე დაფუძნებულ შეფასებაზე, ეს უტყუარი ფაქტია, რომ საქართველო არა მხოლოდ კარგ ფორმაშია ამ მხრივ, არამედ უსწრებს ყველა კანდიდატ ქვეყანას უმეტეს კრიტერიუმებით, აღარაფერი რო ვთქვათ, უკრაინა და მოლდოვასთან საქართველოს შედარებაზე. ასე რომ ეს არის ფაქტი, რასაც ჩვენ დღეს ბრიუსელი და რამდენიმე ევროპული დედაქალაქი გვასაღებს, ეს არის მათი პოლიტიკური დღის წესრიგის გატარების სურვილი, ეს არის დეзинფორმაცია, რომელიც პირდაპირ იხარშება ბრიუსელში და შემდეგ გადმოედინება პროპაგანდისტული ნიაღვარით საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, მათ შორის საქართველოს დისკრედიტაციისთვის გამოიყენება სხვადასხვა ქვეყანაში. სომხეთს მინდა გკითხოთ, ერთ საკისპარე ვიტყვი აქვე თავიდან მინდოდა მეთქვა ინფორმაციის სახით დღეს აკრედიტაციის ბრძანებაში, როგორც იცით თავის დროზე ევროპარლამენტის მიერ მიღებული გარკვეული გადაწყვეტილებების დროს მე ვთქვი კიდევაც, რომ ჩვენ შევისწავლიდით ევროპარლამენტში არსებულ აკრედიტაციის სისტემას და იყო რაღაც გარკვეული საკითხები, რომელიც საინტერესო იყო, რომ გადმოგვეღო საქართველოს პარლამენტში და ამ მხრით დაგვეახლოვებინა საქართველოს პარლამენტის აკრედიტაციის სისტემა ევროპულ სისტემასთან. ასე რომ დღეს აკრედიტაციის სისტემაში შევა გარკვეული ცვლილებები ჩემს ბრძანებაში, მათ შორის ისევე როგორც ევროპარლამენტში, იცით რომ დღეს საქართველოს პარლამენტში აკრედიტაციის წესების დარღვევის დროს არის პირველ ჯერზე ერთი თვე აკრედიტაციის შეჩერება, განმეორებით შემთხვევაში არის 6 თვე აკრედიტაციის შეჩერება. ვნახეთ, რომ ევროპარლამენტში ერთწლიანი შეჩერებაც არსებობს, ამიტომ დავაახლოვებთ ჩვენ საქართველოს პარლამენტის აკრედიტაციის სისტემას ევროპულ სისტემასთან, ევროპარლამენტის სისტემასთან და პირველ ჯერზე იქნება ერთი თვე, მეორე ჯერზე იქნება ერთ წლამდე। აკრედიტაციის შეჩერების შესაძლებლობა. ეს ერთი. მეორე, იცით რომ საქართველოს პარლამენტში აკრედიტაციის წესების დარღვევის შემთხვევაში მხოლოდ ჟურნალისტის წინააღმდეგ გამოიყენებოდა სანქცია ერთი თვე ან 6 თვე და ვნახეთ ჩვენ რომ ევროპარლამენტში არა მხოლოდ ჟურნალისტის, არამედ მედიის მიმართაც შესაძლებელია სანქციის გამოყენება, ამიტომ ჩვენ დავაახლოვებთ საქართველოს პარლამენტის აკრედიტაციის სისტემას ევროპულ სისტემასთან და აქაც დარღვევის სიმძიმის და სიხშირის გათვალისწინებით შესაძლებელი იქნება, რომ გააუქმდეს მთლიანად მედიას აკრედიტაცია ერთ წლამდე ვადით და ნუ გარკვეული ტექნიკური ცვლილებები, თუმცა არსებითად ეს ორი საკითხი არის, რომელიც ჩვენ ვნახეთ ევროპარლამენტის გამოცდილებით და რა თქმა უნდა გვაქვს სურვილი, რომ გადმოვიღოთ ეს გამოცდილება და ამ მხრივ საქართველოს პარლამენტის აკრედიტაციის სისტემა ერთის მხრივ დაახლოვდება, მაგრამ ამავე დროს მაინც უფრო დახვეწილი იქნება კიდე, ვიდრე ეს ევროპარლამენტის აკრედიტაციის სისტემა. ეს გამოცდილება არ არის სწორი პრაქტიკის განკუთვნება, იმიტომ რომ რა შემთხვევაში ჩემი მივართ, ყველგან ჟურნალისტებს კითხულობ და იმიტომ რომ კითხულ ყველას პასუხი მან მიუშვებია აპარატის ეს რეგულაციები. ამ შემთხვევაში არ არის სწორი პრაქტიკის გადმოგება. ანუ ქართულ რეალობაში როგორ იმუშავებს დეპუტატის მიმართ ურთიერთობაზე კითხვები, როგორც რა საერთო ჩანმა პასუხა კომფორტულ ზონას შეიქმნის და მოიშველებს მსგავს რეგულაციებს. არცად არის პროფესიული დაცულობა. თუ ჟურნალისტი გადის ეთიკიდან, მაშინ სწორია, რეგულაცია მუშაობს, მაგრამ თუ არ გადის და კითხვას სვამს და პასუხის გაცემა არ უნდა პოლიტიკოსს, მაშინ ამიტომ აქვე ვიტყვი მესამე საკითხი, რაც ჩვენ ვიხილეთ ევროპარლამენტის ამ ბოლო ინციდენტის დროს იყო, რომ მითითება ქონდათ, რომ წინასწარი თანხმობა არ ქონდა აღებული ჟურნალისტს თითქოს ინტერვიუსთვის და ერთ-ერთ საფუძვლად ეს იყო. ჩვენ წინასწარი თანხმობის, ასე ვთქვათ, საჭიროება არ გვაქვს დღემდე და ამ მხრივ ამას არ გადმოვიღებთ ევროპარლამენტისგან, რომ იყოს საჭირო წინასწარი თანხმობა პარლამენტის წევრისგან, რომ მასთან დაიწყოს ინტერვიუ, ასე რომ ამ მხრივ ამ ასე ვთქვათ, მკაცრ მიდგომას ევროპარლამენტისა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის აკრედიტაციის სისტემაში არ გადმოვიღებთ. სხვა მხრივ მე მგონი თავად სტატისტიკა აკრედიტაციის შეჩერებისა აჩვენებს იმას, რომ 0.07% იყო შემოსვლებიდან, როდესაც ხდებოდა დარღვევა, ეს თავად აჩვენებს, რომ 99.93% შემთხვევაში ჟურნალისტები მოქმედებენ აკრედიტაციის წესების შესაბამისად, ასე რომ აქ პასუხი არის თავად აკრედიტაციის წესებში, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ ჟურნალისტმა საკუთარი ჟურნალისტური საქმიანობა განახორციელოს ამ წესების შესაბამისად, ასე რომ ისევე როგორც 99.93 შემთხვევაში ხდება, ასე მოვუწოდებ ყველა ჟურნალისტს, რომ გააგრძელონ. შენიასთან დაკავშირებით გვინდა კითხვა საპარლამენტო ამ საკითხში როგორ აფასებთ თქვენ და საქართველოს სომხეთის ურთიერთობაზეც რომ გითხრათ? რა თქმა უნდა, ჩვენ წარმატებას უსურვებთ ნიკოლ ფაშინიანს და მის პარტიას. პრემიერ-მინისტრმა ჯერ კიდევ გუშინ მიულოცა მას წარმატებული არჩევნები. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის ახალი დინამიკა, რომელიც არსებობს რეგიონში, აზერბაიჯანს და სომხეთს შორის სამშვიდობო შეთანხმებისკენ მიმავალი გზა, გახსნილი საზღვრები, სომხეთს და აზერბაიჯანს შორის მიმდინარე დიალოგი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეგიონში მშვიდობა, სტაბილურობა, რომელსაც მარტო საქართველო ვერ უზრუნველყოფს. მნიშვნელოვანი არის, რომ მთლიანად რეგიონში ყველა იყოს მოწადინებული და ნიკოლ ფაშინიანის დაპირება სწორედ ეს იყო მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფა სომხეთისთვის, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს მშვიდობას, სტაბილურობას მთლიანად რეგიონისთვის და ეს თავის მხრივ წაადგება ამ რეგიონის თითოეული ქვეყნის სახელმწიფოს და ერის კეთილდღეობას. რამდენიმე კითხვას დაგვისვამთ. უპირველეს ყოვლისა, ბოლო პერიოდში პარლამენტში ძირითად შემთხვევაში, რაც ხდება, ანუ ეს ძველი წესების მიხედვით ხდებოდა და სანქცია, მაგრამ ანუ პარლამენტში მხოლოდ ქართული ოცნება ხართ და ერთი ოპოზიციური პარტია და ეხლა უკვე როგორც ჩანს, რამდენიმე ჟურნალისტიც დისკომფორტს გიქმნით და მთლიანად მარტო გინდათ ქართულ ოცნებას რომ იყოთ. თუ რამ შეგიქმნათ დისკომფორტი? წევრები რომელმა შეგიქმნათ მაგალითად დისკომფორტი, იმიტომ რომ. მხოლოდ ტელეპირობი დადის აქტიურად და ხშირად პარლამენტში, ფორმულა ფინანსური რესურსების გამო ხშირად ვერც კი მოდის პარლამენტში, როგორც ვიცით, მედია ორგანიზაციებს და ინტერნეტ საიტების წარმომადგენლებს რამდენიმეს შევუჩერეთ კიდეც აკრედიტაციები, იმიტომ რომ დიდი ხანი არ იყვნენ რომ პარლამენტში მოსულიყო და ანუ ტელეპირველი გიქმნით პრობლემას და ანუ მთლიანად ჩაკეტილი გინდათ ამ შენობაში რო იყოთ და დღესგად და აღარავინ შემოვიდა ეს ანუ პარლამენტი ასე მუშაობდა წლების განმავლობაში, რომ იქ ტელევიზიებს ჰქონდათ შემოსulis საშუალება და მუშაობდა. პარლამენტი დღეს დაკომპლექტებულია ოთხი პარტიის მიერ, ერთი უმრავლესობის პარტია და სამი ოპოზიციური პარტიის მიერ. რაც შეეხება მედიას და პარლამენტის წევრებს ერთმანეთში ნუ აურევთ, მაინც სხვადასხვა ფუნქცია მნიშვნელობა აქვს და არანაირ კავშირში კი ბატონო, მოუყურეთ. არ საერთოდ არავინ არ არის პრობლემა, მე მგონი რასაც კი თუ კი კიდევ ერთხელ შემიძლია მეორეს თუ კი რამეს აჩვენებს საქართველოს ხელისუფლება, რომ მას არანაირი დისკომფორტი არ აქვს არც ერთ მედიასთან ურთიერთობის. აი იმიტომ რომ უნდა დამაცადოთ პასუხი და გაგებთ. არანაირი დისკომფორტი არ აქვს მედიასთან ურთიერთობით, იქნება ეს პრემიერ-მინისტრი, მე, იქნება ეს პარლამენტის წევრები, მთავრობის წევრები, ხედავთ თქვენ რომ არ არსებობს ქვეყანა სახელმწიფო დედამიწის ზურგზე, სადაც უმაღლესი თანამდებობის პირები ასე ინტენსიურად პირებს ჰქონდეთ ასეთი ინტენსიური კომუნიკაცია ჟურნალისტებთან ფაქტობრივად hard talk-ის რეჟიმში. როდესაც ეგრეთ წოდებული კომენტარზე ვდგებით ხოლმე, როგორც ეს ტერმინი არის დამკვიდრებული, იქნება ეს პრემიერ-მინისტრი თუ სხვა უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირები, ყველა ჟურნალისტი არის იქ, ნებისმიერი კითხვა ისმება, რა თემასაც არ უნდა შეეხებოდეს, რა სექტორსაც არ უნდა შეეხებოდეს, უკვე თუ ეს არ არის გერმანიის კანცლერის ვალდებულება და საფრანგეთის პრეზიდენტის ვალდებულება და არ ვიცი სხვა ქვეყნების ხელმძღვანელების ვალდებულება, რომ კვირაში ერთხელ მაინც ასეთი hard talk-ი ქონდეთ ყველა ჟურნალისტთან, რატო არის ეს საქართველოს ხელისუფლების ვალდებულება? არანაირი ვალდებულება არ არის. ეს არის უბრალოდ სტანდარტი, რომელიც ჩვენ დავამკვიდრეთ, რომ არ გაურბივართ არც ერთ შეკითხვას არავის მხრიდან. ამ სტანდარტს ჩვენ მივყვებით და ჟურნალისტებს აქვთ კვირაში რამდენჯერმე შესაძლებლობა, რომ უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობის პირებთან ქონდეთ ეს. რაც შეეხება პარლამენტში მუშაობას, ამას აქვს თავისი წესები, აკრედიტაციის წესები, რომელიც სხვათა შორის დღეს კრიტიკის ქვეშ იყო დიდი ხნის განმავლობაში და შეიძლება აღმოვაჩინეთ, რომ თურმე ევროკავშირის პარლამენტში კიდევ უფრო მკაცრი წესები არსებობს და სტანდარტები ჟურნალისტურ საქმიანობასთან დაკავშირებით. ასე რომ ჩვენ მაშინაც ვთქვით კიდევაც, რომ გავეცნობოდით ევროპარლამენტის პრაქტიკას და ის რაც შეიძლება საინტერესო ყოფილიყო საქართველოს პარლამენტისთვის, ამას დავამკვიდრებით. კიდევ ერთხელ, ამ მხრივ კრიტერიუმები, წესები, ასე ვთქვათ, იგივე რჩება. სხვაობა არის ის, რომ თუ კი იყო 6 თვე ფიქსირებული სხვათა შორის მეორე ჯერზე, ახლა იქნება ერთ წლამდე, რომელიც შეიძლება 6 თვეზე ნაკლები იყოს და 6 თვეზე მეტიც იყოს. და მეორე, რომ ჟურნალისტთან ერთად პასუხისმგებლობას ატარებს მისი მედიაც. მაგალითად, მე დავსანქცირდი და მედიას ერთი ჟურნალისტი დასანქცირდა მაგალითად და მედიას როგორ ექნება ეს? ანუ მე თუ დავსანქცირდი, ავტომატურად მედიის დასანქცირებაც მოხდება. არა, ავტომატურად არ იქნება, ავტომატურად არ არის, არის დარღვევის სიმძიმის და სიხშირისდან გამომდინარე, თუ რამდენად მძიმე იყო დარღვევა და რამდენად ხშირად დაარღვია ამა თუ იმ რა იგულისხმება სიმძიმეში, მაგალითად ორზე მეტ კითხვას თუ დაუსვამთ, ან რა ვიცი, ტონი იგულისხმება სიმძიმეში, ეზოში ჩაწერ, დერეფანი. მაგალითად, უყურეთ, კითხვის დასმა დარღვევა არ არის, ტონი დარღვევა არ არის, ნუ ტონი ზოგადად არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა შეურაცხყოფა დარღვევა იქნება, მაგრამ დარღვევები არის მაგალითად ნებართვის გარეშე პარლამენტის წევრის სამუშაო ოთახში შესვლა და გადაღება, მაგალითად. სამუშაო ოთახში. ანუ ხო ვთანხმდებით, ეს დარღვევა და არ უნდა მოხდეს, ხო? აბა მაშინ რაღაცია პრობლემა. არ ჩემ. თქვენი განკავშირება იქნება ეს. დიახ, რანები აკრედიტაციის წესი დადგენილი არის, აკრედიტაციის წესი დადგენილი არის პარლამენტის თავმჯდომარის ბრძანებით და ამ ბრძანებაში შევა ცვლილებები, გამზადებულია უკვე პროექტი და ვფიქრობ დღეს უკვე საბოლოო ვერსიას დავასრულებთ და დღესვე შეძლებთ ამ ბრძანების ბრძანებაში ცვლილებების შეტანას. ბატონო შალვა, ერთი გავიგეთ, რომ კაბინეტში თუ შეხვალ და დეპუტატს ესე კაბინეტში შეხვალ არ უნდა თქვენ ამბობთ, ეს არის დარღვევა, კიდევ რა შემთხვევაში შეიძლება მედიასაც დაივისროს აკრედიტაცია? თქვენ მიმდინარე წელს გაქვთ წლიური აკრედიტაცია საპარლამენტო ჟურნალისტის და ამ აკრედიტაციაზე, როდესაც თქვენმა მედიამ მოგმართა, იქ ბოლოში არის ხელწერილი, სადაც მედიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ჟურნალისტები გაეცნენ პარლამენტის საქმიანობის წესებს და მოქმედენ ამ წესებს, ამიტომ მე ვგულისხმობ, რომ თქვენ ეს წესები უნდა იცოდეთ. თქვენმა მედიამ. არაფერი არ შეიცვლება. არა, არაფერი. ხო, აი ნუ რაც დარღვევები იყო, ამ დარღვევების სიმძიმის და სიხშირის მიხედვით. არა, კითხვის დასმის გამო არასდროს არ ხდება. რა შემთხვევაში დასანქცირდება? აგიხსენით, ანუ იმის და მიხედვით ჟურნალისტის დარღვევა იგი რამდენად მძიმეა და რამდენად ხშირი შეიძლება იყოს. რა უნდა გავაკეთო, რომ ჩემი ტელევიზია დავუშვათ არ დასანქცირდეს? თქვენ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც არის ჟურნალისტის ეთიკა. სინამდვილეში ყველაზე სწორი პასუხი თქვენ თვითონ გაქვთ. ამას არ სჭირდება, არ უნდა სჭირდებოდეს არც წესების დადგენა, იმიტომ რომ ეს ყველაზე კარგად თავად ადამიანმა იცის და თავად ჟურნალისტმა იცის, რას ნიშნავს ეთიკური ჟურნალისტიკა. ასე რომ გაიხსენეთ ის ლექციები, რომელიც თქვენ გავლილი გაქვთ ეთიკურ ჟურნალისტიკასთან დაკავშირებით და იქვე გექნებათ ყველა პასუხი და იქ რა პასუხსაც ვერ მოძებნით, შეგიძლიათ ნახოთ აკრედიტაციის წესი. უნდა ვიცოდეთ, რა შემთხვევაში მოხდება მედიის ერთი წამით რო ვგზავნით და კაი. ზუსტად ისე, როგორც ევროპარლამენტში. ანუ შემდეგ სომხეთზე დავისვამთ კითხვებს. პარლამენტში, ვინც მედიასთან აქტიურად თანამშრომლობთ, საჯაროებას გამოხატავთ პროტესტს და თანამშრომლობასაც გამოხატავთ, ეს უბრალოდ თქვენი ძლიერი მხარეა, მაგრამ არიან დეპუტატები, მათ შორის ოპოზიციაშიც, რომლებსაც არ უნდათ კითხვებზე პასუხების გაცემა. მე აი თქვენ სულ მესმის, რომ იყოს წესრიგი და მართლაც ეთიკური ჟურნალისტიკა უნდა ვაკეთოთ ყველა. ამაზე არ ბრმავთ, მაგრამ როცა კომფორტის ზონიდან გამოსვლა არ უნდათ პირებს, რომლებიც არიან ამა თუ იმ თემაზე პასუხისმგებლები. აი აქ როგორ უნდა ითვალისწინოთ? მარტივად, არავის, უყურეთ, მარტივად. პირველი, არავის არ აქვს ვალდებულება რაიმე კითხვის პასუხი გასცეს. არ არსებობს ასეთი ვალდებულება. ეს არის კარგი წესი და სტანდარტი, რომ პოლიტიკოსი მზად იყოს ჟურნალისტის, მათ შორის კითხვებს გასცეს პასუხი, მაგრამ არანაირი ვალდებულება ასეთი არ არსებობს. ეს ერთი. მეორე, თუ კი თქვენ გინდათ, რომ მაინც ასე ვთქვათ, პოლიტიკოსისგან მიიღოთ რაღაც კითხვებზე პასუხი, მათ შორის ასე ვთქვათ, დაჟინებით კითხვების დასმით, ამისთვის არსებობს საჯარო სივრცე, რომელშიც თქვენ გაქვთ თავისუფალი თქვენი შეხედულებისამებრ მოქმედების შესაძლებლობა. რაც შეეხება ადმინისტრაციულ დაწესებულებებს, პარლამენტის შენობას, აქ მოქმედებს წესი ჟურნალისტური ქცევისა. ამიტომ ეს წესი და ამ წესს ადგენს თითოეული პარლამენტი. ჩვენ ვნახეთ, რომ აღმოჩნდა თურმე, რომ საქართველოს პარლამენტს კიდევ უფრო ლოიალური წესები აქვს ვიდრე ევროპარლამენტს. ახლა ძირითად ნაწილში დავაახლოვებთ ევროპარლამენტის წესებთან, თუმცა იმდენად მკაცრი არ იქნება, რომ წინასწარი თანხმობა იყოს საჭირო პარლამენტის წევრისგან, რაც ვნახეთ ევროპარლამენტის შემთხვევაში გამოყენებულ სანქციაში, რომ ეს იყო მითითებული, რომ წინასწარი თანხმობის გარეშე დაიწყო ინტერვიუ. ჩვენ ამას არ დავაწესებთ. სხვა მხრივ, კიდევ ერთხელ არსებობს წესები საქართველოს პარლამენტში, ეს საქართველოს პარლამენტის შენობა არ არის საჯარო სივრცე, ეს არის ადმინისტრაციული შენობა, სადაც შემოსვლაც რეგულირდება, აკრედიტაცია იქნება ეს თუ საშვი იქნება და ასევე საქმიანობაც რეგულირდება. რამდენიმე კითხვას გაგისვამთ. ბრიუსელში შედგება დიალოგი ევროკომისიასა და ქართულ ოცნებას შორის სულიზო მინუსის შესაძლო შეჩერებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაინტერესებს, ვინ იქნება წარმომადგენელი ქართული ოცნების მხრიდან და ხართ თუ არა მზად უვიზო რეჟიმის შეჩერებაზე პასუხისმგებლობა აიღოთ ქართულმა ოცნებამ, ვინ იქნება წარმოდგენილი და რის სათქმელად ჩადიხართ ბრიუსელში? ქართული ოცნება როგორც პარტია იქ წარმოდგენილი არ იქნება, დელეგაცია დააკომპლექტა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, რომელსაც ხელმძღვანელობს დეპარტამენტის ხელმძღვანელი, დირექტორატის ახლა უკვე ხელმძღვანელი და შედიან მათ შორის რამდენადმე სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ ეს არის ტექნიკური ხასიათის შეხვედრა, ეს არ არის პოლიტიკური განხილვები და თქვენი ტელევიზიისთვისაც კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ვიზა ლიბერალიზაციას ჰქონდა და აქვს კონკრეტული წინაპირობები, რომელსაც საქართველო ყოველთვის აკმაყოფილებდა და აკმაყოფილებს. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ჩვენ ვხედავთ, რომ გამოიგონეს პოლიტიკური წინაპირობები, როგორიც არის მაგალითად ის, რომ საქართველომ რა კანონები მიიღოს და რა კანონები არ მიიღოს და რა კავშირშია ეს ვიზა ლიბერალიზაციასთან, ამას ვერავინ ვერ ხსნის, რატომ რომ მაგალითად საქართველომ უნდა დაუშვას ევროკავშირის ფარული დაფინანსება საქართველოში,. ეს არ ვიცი რა წესი არის, რომ ჩვენ გვთხოვენ, რომ ჩვენი ასე ვთქვათ იმ მარცვლისთვის, რასაც ქვია ვიზა ლიბერალიზაცია, უნდა შევიზღუდოთ ჩვენი სუვერენიტეტი და დავუშვათ, რომ ბრიუსელმა აქ ფარულად აფინანსოს რადიკალური პოლიტიკური ჯგუფები. და კიდე ერთხელ, სუვერენიტეტი მარწყუზე არ იცვლება. ვინ გთხოვათ, რომ მარწყუზე გაცვალეთ სუვერენიტეტიო, ბატონო შალვა? როდესაც გეუბნებიან, რომ შენ არ უნდა გქონდეს პრეტენზია, რომ მოსთხოვო ბრიუსელს გაასაჯაროო საკუთარი დაფინანსებები, იმისთვის, რომ გქონდეს ვიზა ლიბერალიზაცია, ეს არის სწორედ მარწყვის სანაცვლოდ სუვერენიტეტის დათმობა. და რუსეთს რომ 70%-ით ეკონომიკურად დამოკიდებული ვხდებით რუსეთზე და ლავროვი იყო ზუსტად რამდენიმე დღის წინ რო ამბობდა, რომ ევროკავშირის წევრები თუ გახდებით, საერთოდ თქვენი ქვეყნის ეკონომიკა ჩამოიქცევაო, ანუ ეს დამოკიდებულება თქვენ ევროკავშირს რუსეთს ადარებთ? არა, რუსეთს კი არ ვადარებ, ბატონო. არა, ეგრე გამოვიდა რომ ევროკავშირს ადარებთ რუსეთს. ანუ ევროკავშირი ისე უნდა მოიქცეს როგორც რუსეთი, ეს გამართლებულია? მე გეუბნებით, რომ რატო ხდით ქვეყანას დამოკიდებულს რუსეთს ეკონომიკურად, როცა ევროკავშირის მხრიდან არავინ არ გთავაზობთ, რომ მარწყვის გამო სუვერენიტეტი არავის დამოკიდებულ სხვა შორის არ ვართ, რუსეთთან ვაჭრობა თუ არ ვცდები 12%-ია სადღაც, ასე რომ არავის ჩვენი ეკონომიკის სიძლიერეც ის არის, რომ დივერსიფიცირებულია ჩვენი ეკონომიკა, ამიტომაც გაუძლო იმ საგარეო კრიზისებს და შოკებს, რომელიც არსებობდა რეგიონში. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ჩვენს გარშემო რამდენიმე ომი მიმდინარეობდა და საქართველო ეკონომიკურად იზრდებოდა და არ ზიანდებოდა. სწორედ იმიტომ რომ არა, როგორ 12% არის სადღაც თუ არ ვცდები ვაჭრობა, წილი რუსეთის საქართველოსთან. ასე რომ პირიქით მთელი გონიერება საქართველოს ხელისუფლების მოქმედებისა არის ის, რომ დივერსიფიცირებული ქონდეს ჩვენი ეკონომიკა, იმისთვის, რომ აი ამ შეშლილ სამყაროში, როდესაც რომელი მომენტიდან ხდებიან მტრები და რომელი მომენტიდან ხდებიან მოყვრები, აი ეს ვერ გაგვიგია. ჩვენი ომის შემდეგ ევროკავშირმა რუსეთთან გააღრმავა ეკონომიკური ურთიერთობებიც და პოლიტიკური ურთიერთობებიც. Nord Stream-ის მშენებლობა დაიწყო გერმანიამ, ჩვენი ომის შემდეგ, აი ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია რომ მოხდა, გერმანიამ დაიწყო რუსეთთან Nord Stream-ის მშენებლობა. ყველა კარგად ჩაეხუტა რუსეთს ჩვენი ომის შემდეგ და იყვნენ კარგი მოყვრები. შემდეგ რაღაც მომენტში აღმოჩნდა, რომ აღმოჩნდნენ მტრები და ჩვენგან მოლოდინია, რომ ჩვენ მოყვარები და მტრები და ჩვენი საგარეო პოლიტიკა უნდა ავაწყოთ, რომელ ხასიათზე გაიღვიძებს ხვალ ბრიუსელი თუ სხვა ბიუროკრატი, იქნება ეს რუსეთი თუ სხვა ნებისმიერი ქვეყანა. ეს არის მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციაზე ერთ-ერთი მოთხოვნები რა აქვთ? მოთხოვნები რაზე ევროკავშირი დაეხმარა და რუსეთმა რაც ჩაკეტა, იმ მიმართულებით ევროკავშირი დაეხმარა სომხეთს და არანაირი სუვერენიტეტი არ წაუთმევია ევროკავშირს სომხეთის. თქვენ ფიქრობთ, რომ სუვერენიტეტი მარწყუზე უნდა გაიცვალოს? თქვენი აზრით სუვერენიტეტი მარწყუზე უნდა გაიცვალოს? ხო და აბა რა გინდათ? ძალაუფლებაზეც არ უნდა გაიცვალოს ბატონო შალვა. სუვერენიტეტი თავად ძალაუფლებას ნიშნავს თქვენ ქვეყანაში. გავაგრძელებ თუ რა ვიცი რა მიკითხვებს და კი ბატონო. უბრალოდ და სომხეთთან დაკავშირებით გკითხვათ თუ შეიძლება. მოკლედ ნიკოლ ფაშინიანსაც ჰქონდა მშვიდობის პოლიტიკა და იქ ხალხი ამბობდა, რომ ჩვენ ვირჩევთ მშვიდობას და ვაძლევთ სხვას მშვიდობას და ნიკოლ ფაშინიანის მშვიდობის პოლიტიკამ გაიმარჯვა, მაგრამ ნიკოლ ფაშინიანი მშვიდობას ხედავს ევროკავშირში. თქვენ კიდევ ქართული ოცნება ყოველთვის ამბობთ, რომ ევროკავშირის წარმომადგენლებს სურდათ ჩვენს ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნა და ევროკავშირი სუვერენიტეტს გვართმევს, ხო? რას ნიშნავს, როცა რეგიონის ორი ქვეყანა მშვიდობას და სუვერენიტეტს სხვადასხვა მიმართულებით ხედავს? თქვენ ვერ ხედავთ ამ მშვიდობას და სუვერენიტეტს ევროკავშირის მხრიდან და ფაშინიანი და სომეხმა ხალხმა სწორედ ამას მისცა ხმა. მე მგონი ვთანხმდებით იმაზე, რომ სომხეთი სხვა სახელმწიფოა, საქართველო სხვა სახელმწიფოა. სომხეთს აქვს ერთნაირი გამოწვევები გვაქვს რეგიონის ერთი რეგიონის ქვეყანა. ძალიან ცდებით თუ გონიათ რომ თითქმის ერთნაირი გამოწვევები გვაქვს. არის ამ დრომდე და ჩვენ შეიძლება მეტი პრობლემა გვაქვს, მაგრამ უყურეთ, სხვადასხვა, უყურეთ, ჩვენ ორი სხვადასხვა სახელმწიფო არის, სხვადასხვა წინაისტორიით, სხვადასხვა გამოწვევებით, და ერთიანი ხედვით რაც შეეხება მშვიდობას ჩვენს რეგიონში. ჩვენ მშვიდობას, არ ვთქვი მშვიდობას ევროპაში, ჩვენ მშვიდობას ვხედავთ საქართველოში. ამიტომ და როდესაც ვხედავთ ჩვენ, როცა რო არის რისკი, როცა ვხედავთ რომ არის რისკი საქართველოს მშვიდობის შენარჩუნების, ამაზე ვსაუბრობთ. და რა თქმა უნდა, როდესაც ბრიუსელი გეუბნება რომ დაუწესე სანქციები რუსეთს, ეს არის საქართველოში მშვიდობის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯები, რომელსაც ჩვენ შევეწინააღმდეგთ და ამის გამო. გვჯიან. მათ შორის ახლაც ამ ვიზა ლიბერალიზაციაში დააკვირდით ერთი რა საკითხებს ითხოვენ. ითხოვენ ევროკავშირის სასანქციო პოლიტიკაზე სრულად მიერთებას, ანუ 4 წელია ამისთვის ვწვალობთ და ამისთვის ვცდილობთ, რომ ჩვენ გავაგებინოთ სამყაროს, რომ საქართველოსთან ისეთი დამოკიდებულება, როგორც ნატოს წევრის ქვეყანასთან შეუძლებელია. თვითონ არიან მშვიდად, შეფრინდება ერთი ჩიტი რუსეთიდან და არა ნატოს მთელი ძალები ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, იმაშვებიან, აქტიურდებიან და საქართველო არ არის ასეთი ქვეყანა და აი ეხლა კონკრეტულად ამას ითხოვს ბრიუსელი, რომ შეუერთდეთ სასანქციო პოლიტიკას ერთი, მეორე შევცვალეთ ჩვენ, არა გეტყვით, აი ეკითხეთ ბრიუსელს რატო არ თხოვს და ზოგადად ის რომ არის ორმაგი მიდგომები რო არის და სამაგი სტანდარტები რო ბრიუსელში ეხლა გაიგეთ? ორმაგი სტანდარტით რომ მოქმედებ და ფარისევლად რომ მოქმედებს ბრიუსელი ეხლა გაიგეთ? ამიტომ კიდევ ერთხელ რაში გვაკრიტიკებენ? იმაში რომ ჩვენ არ მიუერთდით ევროკავშირის სასანქციო პოლიტიკას რუსეთის წინააღმდეგ, ანუ უნდა მიუერთდეთ და დაუწესოთ სანქციები. მეორე, აკრიტიკებენ ჩვენ სავიზო პოლიტიკას, რო გვაქვს უვიზო მიმოსვლა რუსეთთან, კარგი, რუსეთი გადავდეთ გვერდზე ჩინეთთან, ეს არ მოსწონს ევროკავშირს, რომ ჩინეთის მოქალაქეებს შეუძლიათ უვიზოდ ჩამოსვლას საქართველოში და ბევრ სხვა ქვეყანასთან, ზოგიერთ სხვა ქვეყანასთან. ანუ რა ვქნათ ეხლა ჩვენ სავიზო რეჟიმი შემოვიღოთ ჩინეთთან, ხელი არ შეუტყოთ ჩინეთიდან ტურისტების ჩამოსვლას, ბიზნეს ჩამოსვლას და ამ აქტიურობებს, იმის გამო რომ ბრიუსელს აქვს რაღაც სხვა წარმოდგენები და სხვა ეს საკითხები, რაზეც და მესამე გითხარით კიდევაც, რომ ბრიუსელი ითხოვს, რომ ქონდეს კვლავაც, როგორც წარსულში შესაძლებლობა, რომ გაუმჭვირვალედ დახარჯოს საქართველოში ფული პოლიტიკაში. აი ამას ითხოვენ, რა შუაში ეხლა გამაგებინეთ უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან, აი ამ ყველაფერთან. რა კავშირშია იმასთან, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ დიახ, ბრიუსელს თუ ხარჯავს საქართველოში ფულს, ქართულ ხალხს უნდა გააგებინოს, რაში ხარჯავს ამ ფულს. ამიტომ კიდევ ერთხელ, სინამდვილეში ყველა ეს პრეტენზია, რაც არსებობს საქართველოს უვიზო პოლიტიკასთან, საქართველოს სასანქციო პოლიტიკასთან, საქართველოს საკანონმდებლო პოლიტიკასთან, ყველა ეს არის შიდა სახელმწიფოებრივი, ანუ სუვერენიტეტის საკითხი. და ვიზა ლიბერალიზაცია როგორც მარწყვი, ისე არის წარმოდგენილი და გვთავაზობენ ჩვენ, რომ მარწყვზე გავცვალოთ სუვერენიტეტი. ბოლო კითხვას დავისვამთ. თქვენ ისაუბრეთ დღეს კიდევ ერთხელ ოპოზიციასთან დაკავშირებით, თქვით, რომ ისინი არაკონსტიტუციურები არიან. იქ ვნახეთ სომხეთში, რომ ძალიან ისეთი სერიოზული მეტოქეები ყავდა ნიკოლ ფაშინიანს და აი ამ სერიოზულ კონკურენციაში გაიმარჯვა დამაჯერებლად. თქვენ კიდევ თქვენი ოპონენტების აკრძალვას ფიქრობთ, ხო? რატომ ხდება ესე, რომ ყველა მნიშვნელოვანი ოპონენტის აკრძალვა და გაუფრება გინდათ და აგერ ვხედავთ, რომ სომხეთში ფაშინიანმა თანაბარ პირობებში იბრძოლა და გაიმარჯვა 50-ზე გაცილებით. არა, ყველა არა, უყურეთ, რაც თუ კი ანტიკონსტიტუციური არის პარტია, ის უნდა ანტიკონსტიტუციურად გამოცხადდეს. თუ კი დამნაშავე ადამიანი, ის უნდა იყოს ციხეში და თქვენ ნახეთ, რომ სომხეთში წინასაარჩევნოდ რამდენიმე ათეული პოლიტიკოსი, ოპოზიციის წარმომადგენელი, რამდენიმე ათეული დააკავეს. მე მგონი ნახეთ, რომ ევროკავშირი მაინც და მაინც არ შეწუხებულა ევროკავშირი ამის. იმით, ანუ კიდევ ერთხელ, თუ კი არის სისხლის სამართლის საქმე საწარმოებელი, იქ უნდა აწარმოოს სისხლის სამართლის საქმე და შეგახსენებთ, რომ ჩვენ ესე იგი თავპირი დაგვამტვრიეს იმის გამო, რომ ნიკა მელია აღმოჩნდა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში წინასწარი პატიმრობის პირობის დარღვევის გამო. ვგულისხმობ 2000 რომელი წელი იყო 21 წელი იყო თუ არ ვცდები, ხო? და ბოლოს ამის გამო მთელი სკანდალები მოაწყეს, ადამიანი არ გამოიყვანეს იქიდან, ევროკავშირმა გადაუხადა გირაო, ევროკავშირმა. დღესაც ის ევროკავშირის გირაოთი არის გარეს. ევროკავშირმა გირაო გადაუხადა, რომ გარეთ გამოიყვანა. მივიდა სტრასბურგამდე ეს საქმე. და რა თქვა სტრასბურგმა? რომ მატყუარა იყო ბრიუსელი და მართალი იყო ქართული მართლმსაჯულება. ასე რომ კიდევ ერთხელ აკრძალვა კი არა, სომხეთში დაიჭირეს ადამიანები, თუ ვინმე დასაჭერი არის და დანაშაულად ჩადენილი, ამას ქვია სამართლის უზენაესობა. ჩვენც ამას ვამბობთ, რომ სამართლის უზენაესობა თუ კარგი არის ამერიკაში, ბერლინში, ვაშინგტონში, ბერლინში და ერევანში, ასეთივე კარგი უნდა იყოს თბილისში ევროკავშირის წარმომადგენლებისთვის. ამიტომ თითოეული ამ. სისხლის სამართლის საქმის უკან დგას პროკურატურის ბრალდება და სტრასბურგის პრაქტიკა, რომელიც ადასტურებს ქართული მართლმსაჯულების სისწორეს და პარტიებთან მიმართებით კიდე დგას საკონსტიტუციო სარჩელი, რომელსაც რანაირად იქნება ოპონენტების გარეშე წარმოდგენილი? მთავარი ოპონენტების გარეშე. მთავარი და მეორე ხარისხოვანი ვინ არის, რა ვიცი, მითხარით. სასაზღვრო არჩევნებმა და იმ არჩევნებში მთავარი ვინ არის მითხარით, მიხეილ სააკაშვილი თუ ვინ? ყველაზე მეტი ხმები აიღო თუნდაც წინა არჩევნებში, თუნდაც თქვენი დათვლებით. ამას ვიკითხებით და ამ წლების განმავლობაში 2020 მონაწილეობდა და მთავარ კონკურენციას გიწევდათ. ამ ადამიანების აკრძალვას აპირებთ და მათ გარეშე აპირებთ 2028 წლის საპარლამენტო არჩევნებში შესვლას? ჩვენ ვაპირებთ 2028 წლის არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და ვის სურს მონაწილეობის მიღება სხვა პარტიებიდან, ეს მათი გადასაწყვეტია ერთი და მეორე რომ ის პარტია, რომელიც ანტიკონსტიტუციურად იქნება ცნობილი საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ, თქვენ ფიქრობთ, რომ ანტიკონსტიტუციურმა პარტიამ უნდა მიიღო მონაწილეობა? ანუ დემოკრატია ასე წარმოგიდგენიათ, რომ კონსტიტუციის მტრები უნდა იღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში და ანტიკონსტიტუციური პარტიები იღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში. ეს იგივეა რაც თქვა, რომ დამნაშავე უნდა იყოს გარეთ და არა პენიტენციურ დაწესებულებაში. ასე რომ ეს მარტივი სამართლებრივი საკითხი არის. ბატონო შალვა, მე გკითხავთ სტამბოლის შეხვედრასთან დაკავშირებით. დღეს თურქეთის, აზერბაიჯანის და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრები შეხვდებოდნენ ერთმანეთს. ზოგადად მეათე შეხვედრა ჩატარდება, რა მნიშვნელობას არის ეს აღნიშნული დოკუმენტი და ასევე რას ელოდებით აღნიშნული შეხვედრის შემდეგ? ეს კიდე ერთხელ ხაზს უსვამს რეგიონული თანამშრომლობის მნიშვნელობას, სამხრივი ფორმატები, რომელიც არსებობს როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო დონეზეც, ხელს უწყობს რეგიონული ქვეყნების პოლიტიკის დაახლოებას, ერთმანეთთან შეთანხმებას იმ საერთო გამოწვევებით, წინაშე, რომელიც რეგიონს აქვს, უპირველეს ყოვლისა, ეს არის უსაფრთხოების გამოწვევები, რომელიც რეგიონს აქვს და მეორე, ეს არის, რა თქმა უნდა, ეკონომიკური თანამშრომლობა ქვეყნებს შორის, რომელმაც წინ უნდა წაწიოს ჩვენი ერების ინტერესები. 4 ოქტომბერზე გითხარით, რომ როგორც ვხედავთ, პროცესში არიან ადამიანები, ვინც აღიარებენ ბრალს თანამშრომლობის გამიზვდებასთან და საპროცესო შეუფერხდათ. რას ნიშნავს მათი ეს გადაწყვეტილება? თქვენ არ ერთხელ გითქვამთ, რომ ვინც აღიარებს ბრალს, სახელმწიფო უფრო მოდერი იქნება მათ მიმართ. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი არის, რომ 4 ოქტომბრის მოძალადეების ნაწილმა აღიარა დანაშაული და ჩვენ კიდე ერთხელ გვახსენებს ეს იმ საბედისწერო მომენტებს 4 ოქტომბრისა, როდესაც საქართველო იდგა მშვიდობასა და დაპირისპირებას შორის. ჩვენ პირდაპირ ბრიუსელიდან ხელის წაკვრით და წაქეზებით დაგვაყენეს იმ ხაზზე, სადაც საქართველო 90-იან წლებში უკვე, რომელიც საქართველომ 90-იან წლებში გადაკვეთა. და გვქონდა შიდა დაპირისპირება და სამოქალაქო ომი. ამისკენ გვითრევდნენ, როდესაც ამბობდნენ, რომ უნდა მოეწყოთ ნეპალი. ნეპალი სწორედ სამოქალაქო ომს, სისხლისღვრას და დაპირისპირებას გულისხმობს და ამას დაუჭირა მხარი ევროკომისიამ, შეგახსენებთ. 4 ოქტომბრამდე და 4 ოქტომბრის დღეს მიმდინარეობისას პირდაპირ ბრიუსელიდან მხარდაჭერა, მაშინ როდესაც მიდიოდა ძალადობა, აი ეხლა ამ მოძალადეებმა რო აღიარეს დანაშაული, როგორც ძალადობა, ისევე აღიარეს მათი მიზანი, რომ ხელში ჩაეგდოთ პრეზიდენტის სასახლე და აი ამ მიზნის განხორციელების პროცესში ონლაინ, როგორც იტყვიან, პირდაპირ ეთერში მხარს უჭერდნენ აი ამ მოძალადეებს. რასა იუკნევიჩიანი, მაია სანდუ და ასე შემდეგ ის პოლიტიკოსები, რომლებიც გამოირჩევიან საქართველოს მიმართ მტრული განწყობებით. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამხელა საფრთხის წინაშე იდგა ჩვენი საზოგადოება ბრიუსელის წაქეზებით, რა საფრთხე აიცილა ჩვენმა საზოგადოებამ და აიცილა სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი უსაფრთხოების სისტემა მთლიანად იყო მოწოდების სიმაღლეზე და შეძლო ამ სისხლისღვრისკენ მიმართული პროცესის ნეიტრალიზება. და მეორე, ეს აჩვენებს კიდე ერთ რამეს, რომ ამის შემდეგ ისე გაწირეს ეს ადამიანები, სად არის რასა იუკნევიჩიანები და ესენი იჯდნენ ციხეში, ისინი მშვენივრად არიან და კიდე საქართველოს წინააღმდეგ რაღაც რთულ გადაწყვეტილებებს ამუშავებენ. ასე გაწირეს ციხისთვის და ისევ საქართველოს სახელმწიფომ გაუწოდა მათ ხელი, რომ აღიარების სინანულის შემთხვევაში ადეკვატური რეაქცია ჰქონდა პროკურატურას ბრალდებას ამ მხრივ მათ მიმართ. ასე რომ მე ერთადერთი მოუწოდებდი სხვა მოძალადეებს, რომლებიც დღეს პენიტენციურ დაწესებულებაში არიან, ამ პროცესის ნაწილი იყვნენ, აღიარონ საკუთარი დანაშაული,. ჩვენთვის ნათელია, რომ ეს დანაშაული იყო წაქეზებული გარედან და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, რომელსაც ეს ძალადობა ჩაიდინეს, აღიარონ, სადაც რა ინფორმაცია აქვთ, ეს ინფორმაციაც მიაწოდონ პროკურატურას და ადეკვატური რეაქცია იქნება ყველაფერზე. მადლობა.